Kao robot kalbat ana bezabat rombe mevar la shekei merita tres megana hebt net for speeds most wanted დავიწყოთ მეგობრებო თამაში. ახლა გამოვიწერე ეს თამაში და ახლა დავიწყებ. აი იმედი მოიგებ. მარტო ერთ ხელ ვითამაშე. მეტიან თამაშია, გარწამოვნებთ. ხო ის გასინჯე, ნიტრო ერთი იყო და როგორ დავდიოდი. ახლა ყველაფერი ვიცი და წავედით. ისე გერვენ ნელა მოდის. ლაშაგა. ლაშაგა მე არ უნდა დამეწე, მაგრამ არ დამეტია. და გა, ლაშაგა. ყოჩაღმე. ისე შევიდე რომ არაფერს შევიჯახე. კაი იყო. დერცი არ მინდა. დერცს. არა. ესო ბოლომდე იმას ხნა. ამას ბოლომდე რომ მივადგა, გავწურავ. და ოპა. არა ვაჭამე იმენა. ვაჭამე. თუ მე ვეჭამე. შევეტე. შევეჭახე რა. კარგი მე ქართველი ვერ არო არ. აი კარგას ვერ ვლაპარაკობ რა. კარგი მე ქართველი არო არ, იხაც რანაირას თქვი. ვერ ვლაპარაკობ კარგად. არ ისე რატო. რას რანაირად იმას გადამიგა სურათი რა. აი რა იყო. დავიწყეთ. ჩვენ ვართ ეს ხო? ხო. მოიცა მე გავასალი და ის რატო დამიგა წინ. ეუფ. ეხლა რამდენ შია? 4-ში? თუ 2-ში? 2-ში. სპიდი. მე კრივე მას უწევ ჯერ. სიცრაფეროა იყოს და ეს კი მქონდა ზახაკული, მაგრამ ჩეთი მქონდა რა ამის, მაგრამ აღარ უთამაშოდი რა და თავი გავანებე. გავიკეცით. აი დო აში ხა ასით მიდი ვარ ჯერ 200-ით წავალთ მალე. აჰა, მიდი ორ და შევიჯახ ცოტა. ოპ. აუი ხა. კარგად შევიდი, ისე რომ არ შევიჯახე. აი ხა ფინიში, აი აქ. გვერდზე. შესაძლებელი იქნება ხა. რამ ხელა კურგი უნდა დავარტყაიცით? აქ ზანსტრაფად არ უნდა ვიართო რე, რამე შევასკდები. ის მოსოზინებს. ასით დადის თუ 20-ით? 200 მეტრი თუ ასრებ. პოლიცია მომშორდა უკვე ასით. 100 მეტრი თუ ასრებ. ეს 100 მილიმეტრით, ხო მეტრით. 100 მილი თუ პროცენტ. სამი? აუ აქ ჩემი ბურად უნდა გავიდე. And boom! ნახეთ? კაც გამოჩინე. აუ რატო არ უსულოთ ინგლისურად დავაყენი არა და. აუ აი რა. აუ რა თმინდა ტელეფონი. აუ ხა 4-ნია ვართ. ეს აზრზე ვარ. მოგებული მაქვს. ერთხელ ორჯერ ვითამაშე ეს თამაში სულ ორჯერ მაქვს დახურული. ეგრევე გამოხიმე. უკვე ყველას ვასრებ. ბოლოს რუს ვასრებ 200-ით.
ყველას კი 200-ით ვასრებ, მაგრამ 200-ით ვასრებ ყველას. ხო, ჩემი კაი. უკვე ერთ ამის ღირსა უკვე 200-ით ვასრებ. ჰაკი რომ მქონდეს, ჩემი კაი. აპა! მე ჰაკიც მქონდა და ბოსტი ვაფშე არ მითავდებოდა და რამდენ საუნდეს მინდოდა და ვაწვევოდი და ჩემი კაი. კნოპკი მქონდა ჩავარდნილი უკვე. არ შეიძლება ხო? აი აქ ხა. ფინიში. ორკორგი კროკიანია. ერთხელ ესე მომივიდა რა. მოასრიალ და გავასრეს. ბოლო მეგონა რა. ჩემი ბურაც გავედი და ბოლო მეგონა და მოასრიალ და წავა.